Polas agitului gakt. Cărnis gare tăcăril anti-eronul document, romlis agitxasat jurnaliste psait zurneps. Ucuța agitxa opoziția sta helic muacărina. Ahla unibartua vizite bidan dabrunebulma uprosma, sakutar mokavșireps, mughalate obrivi kartiis ertugurnebis sabolo dasturi mostxava. Manam deki daanon sarom, egrecodebul tehnikur mtavrobas archevnebam de caradgens. Prezident arda umalovs rom are konstituciuri scenari sazghuar gare. Avezi Europa și șefti la pasuhis Gebel Pireps, da matcan mi vire, iroba romes tu șesul deba, da guabrune ben, sa strapot tempit, x a dat sunda opili ravit, anu mola parekebebis, garsnis carepta. Manam de saci ruarisru, zalien garg eulios, vind gas, bolom de erdgulat am cartils ugan. Amitom me velodebi rom partiema kidevertxel dadasturun rom am qvelapers etakhmebian tu ara vinc ar etakhmeba შეუძლიათ წაიღონ უკან ხელმოწერა. Როგორც აღმოჩნდა, რადიკალების ერთიანობისთვის შექმნილი სახელმძღვანელო მათი მორიგი უთანხმოების მიზეზი გახდა. პრეზიდენტს და მის დამკვეთებს სასწრაფო ერთგულება საკუთარი პარტიების მეშვეობით, მხოლოდ გახარიამდა გვარამიამ დაუდასტურეს. ლელოსა და ნაციონალურ მოძრაობაში კი ფიქრობენ, რომ არჩევნებამდე 12 დღით ადრე კონცენტრაცია მხოლოდ არჩევნებზე უნდა იყოს. Უფრო მეტიც, რადიკალების ეს ფლანგი ახლა დანიშნულ Strapide მომზადებელი ნაბიჯების გადადგმაში ადანაშაულებს. Არ არის საჩქარო ახლა სწრაფი და მომზადებელი ნაბიჯების გადადგმა. Ჯერ ერთი კანდიდატებზე ღია და საჯარო საუბარი უნდა იყოს. Მეორე, აღარ არის დრო არჩევნებამდე ამ საქმისთვის. Გაცილებით უკეთესია და ჩვენ ვემხრობით, რომ არჩევნების შემდგომ კოალიციურ ბაზაზე მოხდეს ეს ყველაფერი. Ნაციონალური მოძრაობა არის ერთგული ევროინტეგრაციის პროცესის, შესაბამისად ქართული კარტის და ყველა იქ გაწერილი რეფორმის დღეს მთავარი გენერალური ამოცანა ერთიანობა ნაციონალური მოძრაობისთვის არის სწორედ არჩევნების მოგება ქართულ ხალხთან ერთად. ქართული ხალხი გადაწყვეტს ვინ უნდა იყოს შემდგომ მთავრობაში და ქართულმა ხალხმა უნდა შესაბამისი მანდატით აღჭუროს პოლიტიკური აქტორები იმისათვის, რომ შემდგომ ამ პოლიტიკურ აქტორებმა ამ შემთხვევაში მოქმედონ ქართული კარტის შესაბამისად. 26 ოქტომბრის არჩევნების შემდგომ ვისაუბრებთ ამ თემაზე. Ქართული ოცნების 60%-იანი რეიტინგის გათვალისწინებით ოპოზიციურ ტექნიკურ მთავრობაზე საუბარი ფარსია პრემიერ-მინისტრისთვის. ირაკლი გობახიძე მიიჩნევს, რომ სქემა, რომელსაც განხორციელება არ უწერია, ქვეყნის ერთი წლით გაჩერებას, არეულობას და უფრო მეტიც ომში ჩართვას ნიშნავს. Ჩვენი რეიტინგი არის დაახლოებით 60%. Ასეთ პირობებში საუბარი ოპოზიციურ ტექნიკურ მთავრობას და შემდეგ არის რა თქმა უნდა ფარსი. ჩვეულებრივად ჩატარდება არჩევნები, შედგება ნოემბრის ბოლოს დეკემბრის დასაწყისში პარლამენტის პირველი სხდომა, დაკომპლექტება ნორმალური მთავრობა და არა ეგრეთ წოდებული ტექნიკური მთავრობა, რომელიც უზრუნველყოფს ქვეყნის განვითარებას. Ის გეგმა, რაც არის წარმოდგენილი, რომელსაც არ უწერია, რა თქმა უნდა, განხორციელება ნიშნავს ზუსტად ერთი წლით ქვეყნის საერთოდ გაჩერებას და ამ პერიოდის განმავლობაში ნიშნავს კიდევ უფრო მეც ქვეყნის ომში ჩართვას, ქვეყნის არევას. ეს არის მათი გეგმა, მათი დავალება, მათი მიზანი, რომელსაც განხორციელება არ უწევია. Რატომ ჩქარობ ზურაბიშვილი უცხოეთში მიღებული დაკვეთის სწრაფად შესრულებას? რადიკალებისა და რადიკალი პრეზიდენტის მიზნებზე საუბრობენ მმართველ გუნდშიც. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ქვეყნის ფარგლებს გარეთ დაწერილი სცენარი არჩევნების შედეგების წინასწარ არაღიარების მცდელობაა. თუმცა, მათი თქმით, ორბელიანების სასახლის აბსურდის თეატრს წარუმატებლობა ელის. Ჩეულებრივი სისულელი არანაირ ტექნიკური მთავრობა ჯერ ვინ ეკითხება სალომე ზურაბიშვილს, მას არანაირი ასე ვთქვათ კონსტიტუციური თვალსაზრისით არა აქვს ამის შესაძლებლობა და ეს არის ჩეულებრივი პიარ აბსურდული პიარ კამპანია, აბსურდის თეატრი არის და როლები აქვთ გადანაწილებული ამ ადამიანებს. რა ტექნიკურ მთავრობაზეა საუბარი? 1%-იანი, 2%-იანი ოპოზიციური პარტიები. Თვალთმაქცობასთან ერთად არის იმოროტე, რომ როგორმე ყველა რესურსი ჩართო იმისათვის, რათა კოლექტიური ნაცმოძრაობა თავისად ისტორი რესურსი დააბრუნო ქვეყნის სათავეში.
და ახლა საზოგადოებას ატყუებენ ვითომ რაღაც ტექნიკური მთავრობა, პრემიერ-მინისტრი, ნეიტრალური შესანიშნავი და ფთაშესხმული ანგელოზი მოევლინება ჩვენ ქვეყანას და ამ სპექტაკლს ხელმძღვანელობს სალომე ზურაბიშვილი. რაც უფრო მეტი იქნება ზურაბიშვილის ასეთი ტიპის განცხადებები, მით უფრო ჩვენ გაგვიადვილდება წინასაარჩევნო კამპანიის დროს იმის თქმა, რომ 26 ოქტომბერს ნამდვილად არის არჩევანი მონობასა და სუვერენიტეტ შორის, ომსა და მშვიდობას შორის. როდესაც შენ ქვეყნის კონსტიტუციას პატივს არცერ, როდესაც შენ არ აღიარებ შენი ქვეყნის სუვერენიტეტს და სადღაც დაწერილ ეგრეთ წოდებულ ქარტიას თუ რაღაც მონობის უღელს კონსტიტუციაზე მაღლა აყენებ, აი ეს არის ზუსტად მონობის დამადასტურებელი. Რა ქარტიაზეა საუბარი, როდესაც კონსტიტუცია გაქვს ქვეყანაში? Დროებითი პარლამენტი, დროებითი მთავრობა, ვადამდელი არჩევნები და რეპრესიები. საქართველოს წინააღმდეგ შეთქმულების აქტად წოდებული დოკუმენტი, რომელიც კონსტიტუციასაც ეწინააღმდეგება და კანონმდებლობასაც, სალომე ზურაბიშვილმა 26 მაისს გაასაჯაროვა. დოკუმენტის ბოლო პუნქტში ნამდვილად წერია, რომ ეგრეთ წოდებულ ტექნიკურ მთავრობას პრეზიდენტი წარადგენს, თუმცა ვადებზე საუბარი არ არის. რატომ აჩქარდა არჩევნებამდე 12 დღით ადრე? სალომე ზურაბიშვილი ჟურნალისტების კითხვებს გაუბი. მართლმადიანმა პრეზიდენტმა სვეტიცხოვლის მიმდებარე ტერიტორია დღეს უკომენტაროდ დატოვა.